1972, I was selected as General Secretary of the Central Committee of Communist Party Russia. Lenin demanded to dismiss Stalin from the position of General Secretary and replace him by someone else, but he didn't name the person. Goris metxel sajero skolis metxel klasis mostavlebma gadavtsqutet gagoketebina ასე ვთქვათ walk and talk lesson-ი და მოიყოლათ სტალინის შესახებ რაღაცა ინფორმაცია. ჯერ მოვიძიეთ შიდა ქართლში ყველაზე ასე პოპულარული ტურისტებისთვის ადგილი, რომელიც არის აღმოჩნდა, რომ ყველაზე ბევრი ტურისტი ნახულობს სტალინის სახლ-მუზეუმს და აქედან გამომდინარე მოვიძიეთ ინფორმაცია და წარმოვაჩინეთ ინგლისურ ენაზე. 80,000 person we are sentenced to supreme penalty shooting. 2,700,000 person we are sent to prisons, colonies and camps. ჩინარში რა თქმა უნდა მუზეუმთან დაკავშირებით დღეს ისეთ დღე არის, მაინც ვეცადეთ რომ ცოტა კარგად კარგი ინფორმაცია მოიძიეთ სტალინზე. თითქმის ყველაფერი მოიძიეთ რაც მუზეუმშია და ასე ვთქვათ პატარა გიდები ვარ დღეს მუზეუმში. რა თქმა უნდა ჩვენ აქი ტურისტი იმისთვის მოდის, რა თქმა უნდა ვეტყვით რომ ეს თავისი გადასაწყვეტია, ჩვენ ვეტყვით სტალინს რა სიმართლეს რაც გააკეთა და ეს უკვე თვითონ უნდა გამოიტანოს თავისი აზრი რომ რამდენად მოეწონა და რამდენად არა. შეხვდა სტალინის შთამომავლები ვასილი იაკობი და სვეტლანა, რომელსაც სტალინს ჰქონდა იაკობის გადარჩენის საშუალება, მაგრამ არ გადაარჩინა, რადგან მან გამოთქვა, ანუ მან გამოთქვა, რომ ყველა ჯარისკაცი არის ჩემი შვილიო და არ გამოარჩევ ჩემ შვილს მათგან. ასევე მოყვები სვეტლანას შესახებ, რომელიც ჯერ არ დაღუპულა, ის ახლა ცხოვრობს ამერიკის შეერთებულ შტატებში. და როგორ ახასიათებს სვეტლანა მამას? სვეტლანა მამას ახასიათებს როგორც ანუ სამართლიანს და რავი, მამამისი ალბათ ყველაზე წარმატებული ადამიანი იქნება. ან ზოგი ადამიანი ამბობს რომ დახვრიტა და ძირითადად ესეთი ინფორმაცია არ გვაქვს, იყო რაღაც ასე ვთქვათ ინფორმაცია რომელიც შეიძლება რომ არასწორად მივიღოთ მის მხრიდან, მაგრამ რა თქმა უნდა არის კარგიც. ბევრი ინფორმაცია ვთქვათ რომ დახვრიტა, ზოგი არის გადამეტებული და ზოგი არის არასწორი. Election of the Supreme Soviet were held according to the new სტალინს შვილები უყვარდა. ერთი შვილი შვილი არ არიო, ორი შვილი შვილი არ არიო, სამს არ არის, სამს ოთხი კარია, ხუთი აა. ბატონ ზავისით ატლას ბოჟნოს შანუ დაეხმარა თორნდა, ბევრი უნდა ყავდეს. მაგრამ ეხლა ბავშვი. სტალინს მერე პატრონი არ ყოლიჯებს. ისარგებლებ პაუზით და